Queen Mafia, Taxi, Crazy Girls. Და დღევანდელი ჩვენი ვიდეო თემა იქნება ჩვენს ერთ-ერთ მეგობარს სალონგინის აქვს დაბადებისო და ჩვენ მივდივართ ტორტის საყიდლად და მე საჩურის ასაჭიროთ და ახლა წავედით ტორტის საყიდლად. ჩვენ დაგიბრუნდით ჯერ ვაიგექსში არ ვისულოთ, მაგრამ უგვეგზაში ვართ. მალე მივართ და რამე კარგი გვინდა რომ აორჩიათ სალონის. ქვენას გვიჩო. ქვენას გვიჩო დაწერეთ კომენტარებში. კარგი, ახლა ნამდვილად ჩვენ დაგიბრუნდებით ვაიგექსში. მოვედით ვაიგექსთან შევარჩიოთ ასასაც და თუ არაფერი არ იქნება ფეშეში მივიდეთ. კარგი. როგორმე მოიზომა უკვე სალონე, მაგრამ კარგად აქვს, ანუ ერთი ზომი დიდი უნდა აორჩიოთ. ის ცოტა ტკუნა. ცოტა. ხო. ხო, ხაით გასახლდა. ხო, ფაიქი. სამ ნახე ამდენი მეტრი ხარ? ასე მეტრი და 5 50. ლანჩი ნახე. მე იქა ვერჩევ. მეტრი და 50-ია ეს. ხა მე? შემახვიჩეთ შენ მეტრი და 70-ამდე აქვს. მეტრი და 60-ი არა? თვები დიდიშალა. და ახლა მივდა რა უფრო დიდი ზომა ავიღოს. ქონიკები რა არის? შეფა მაგ ბიჭებს ხომ იგივეა. 11 ახეთაბო პატარები. ეგა ზომა. 10-11 ზომა. სად? არა, პატარები საქა. ხო, მეცა. 11. ხო, ეს ზომი. წავედით. წავედით კაცო, ფული მომეც ყველა იმას ხო? ფული მომეც, უი მე მაქვს შანტაში. კაი, და მე მივიდივარ ახლა სარავს რა გადავიხო და ფული. ნანა, ახლა საათია და კიდევ არ მოსულა. გახტა 12 საათი, მაგრამ სალამის არ ვურავოთ, არ ვიცი. დაგვაგვიანე. ხო, შენ გოგო მაგით გადაიქი შეიძლება. სამის 18 შეიძლება. ხო, ეს გადაიქი. ჩემ ხარ და თაშგოგი. მე მივაქვს ის ხარს, მალე ვიქნები საში ვარ. ჯერ დანიშნა ხო უყიდა happy birthday სამის. Happy birthday.